მნიშვნელოვანი რამ რაც ხდება თანამედროვე უნივერსიტეტებში და თანამედროვე საუნივერსიტეტო სამყაროში, ეს არის კვლევების მულტიდისციპლინარულად ქცევა. ანუ რას ნიშნავს ეს? ის რომ ის თემები, რომელიც დღეს დგას მეცნიერების წინაშე, როგორც საკვლევი ამოცანები, აღარ არის საკმარისი მხოლოდ ერთი მეცნიერების კუთხით და ერთი მეცნიერების საშუალებით იყოს და ერთი მეცნიერების მეთოდებით იყოს განხილული. რაც არ უნდა დაუშვათ ფართო და ყოველსმომცველი მეცნიერება იყოს ეს. ილიას უნივერსიტეტი ცდილობს და ჩვენ გაგრძელებული წარმატებას მივახცეთ ამ მიმართულებით, რომ აი ესეთ კვლევებს ჩაუყაროს საფუძველი საქართველოში. ახლა რატომ ხდება ეს? ეს არ არის დაუშვათ ესეთი კაპრიზი მეცნიერების, რომ მულტიდისციპლინარული კვლევები არის საჭირო და დაუშვათ ეს არის ახალი ეტები კვლევებში. უბრალოდ შეიძლება ასე ვთქვათ, რომ სამყარო ერთი მხრივ დაპატარავდა, მეორე მხრივ გართულდა. ანუ ის ამოცანები, რომლებიც დღეს უნდა გადავწყვიტოთ, არ ემორჩილებიან ერთი მეცნიერების მეთოდებს და საშუალებებს. და ამავე დროს ესე, ანუ მულტიდისციპლინარული მიდგომი წყდება ის ამოცანები, რომელიც დღეს დგას საზოგადოებების წინაშე. რამდენი მაგალითი მინდა მოვიტანო იმ კვლევების, რომელიც 2012 წელს დაიწყო უნივერსიტეტში და გაგრძელდება 2013 წელს, როგორც აი ამ მულტიდისციპლინარული კვლევების ნიმუში. Ну, ერთი არის ადამიანის გენომის კვლევა, რომელიც არ არის მხოლოდ ლაბორატორიული სამუშაო, არამედ ეს გულისხმობს მივდივართ ნელ-ნელა იმ საკითხისაკენ, რომელსაც შეიძლება დავუშვათ დავარქვათ ქართული ეთნოსის წარმოშობის საკითხი, რომელიც და ქართული ენის წარმოშობის საკითხი, რომელშიც ჩართულები არიან ლინგვისტები, ისტორიკოსები, ბიოლოგები, სოციალური მეცნიერების წარმომადგენლები. ანუ ეს ერთი რამეა, რაც ესე იგი ერთი მეცნიერებით არანაირად არ წყდება. არც დაუშვათ გენომის ანალიზის ტექნიკით, არც დაუშვათ ლინგვისტიკური ანალიზის ტექნიკით, არც ისტორიული მეთოდებით განხილვით და შესაბამისად მხოლოდ აი ამ ყველა აი ამ მეცნიერების და მეთოდის გაერთიანებით, ალბათ უკვე 2012 წელს დაწყებული კვლევის პირველ პასუხებს 2013 წელს მივიღებთ. კიდევ ერთი მაგალითი არის ქართული ენის კორპუსი. ეს 2013 წელს მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგით ამ მიმართულებით, თითქმის დასრულებული სტავსანის კორპუსი. და ეს როგორც იცით, არის აი ამ დიგიტალური ჰუმანიტარიის მიმართულება, როდესაც ჰუმანიტარულ მეცნიერებს უკვე აღარ შეუძლიათ იმ დიგიტალური მეთოდების და საშუალებების გარეშე იარსებონ, რომლებიც დღეს არის ცნობილი. ეს არის ენის არსებობის თანამედროვე ფორმა, ეს დიგიტალური ფორმა ენის არსებობის, სადაც ხდება ენის შესახებ მთელი ინფორმაციის შენახვა, რაც კი შესაძლებელია, და შემდეგ ამ ინფორმაციის გადამუშავების სხვადასხვა მეთოდების დადგენა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კვლევა, მულტიდისციპლინარული, ეს არის ის კვლევები, რომელსაც ჩვენ უკვე რამდენიმე წელია ვსწავლობთ და 2012-ში ვაგრძელებთ ამ კვლევას. ეს არის ბუნების და ადამიანის ურთიერთობა. კონკრეტულად ჩვენ ძალიან დიდ ადგილს და რესურსს უთმობთ მტაცებლების და ადამიანის ურთიერთობას საქართველოში და შედეგად გვაქვს საინტერესო შედეგები. აქაც არიან ჩართულები არა მარტო ზოოლოგები და ეკოლოგები, არამედ არიან ჩართულები გენეტიკური კვლევის სპეციალისტები, არიან ჩართულები სოციოლოგები და ვიღებთ საინტერესო შედეგებს ამ მიმართულებით. და ასევე ის, ასე ვთქვათ, უნივერსიტეტის კიდევ ერთი საფირმო ნიშანი, საზღვაო კვლევები, რომელიც ასევე ხდება ძალიან ბევრი სპეციალისტის, სხვადასხვა დარგის წარმომადგენლის სპეციალისტის მოღვაწეობით. რომ ყოფილიყო ეს, და ერთ მაგალითს მოვიყვან, რომ ყოფილიყო ესეთი ჩართულობა სხვადასხვა სპეციალისტების, ჩვენ 2013 წელში ვერ მოახერხებდით აი ამ ზღვის სიღრმეში ქალაქის ნარჩენების აღმოჩენას, რომელიც ჩვენმა ექსპედიციამ დაინახეს და დააფიქსირეს 2012 წლის ნოემბერში. რეზუმესთვის მინდა თქვა, რომ მულტიდისციპლინარული კვლევები, ეს არის არა მარტო დაუშვათ უნივერსიტეტის განვითარების ერთადერთი ვფიქრობ პერსპექტიული მიმართულება, არამედ ამავე დროს ეს არის უნივერსიტეტის სოციალური ვალდებულებაც, რომ მხოლოდ ესეთ მიდგომებით შეიძლება გადაჭრა ის პრობლემები, რომელიც დღეს დგას კონკრეტული ადამიანის და ასევე იმ საზოგადოებების წინაშე, რომელიც უნივერსიტეტები არსებობს.